ესეგი მოდი აქ ცოტათი უცებ რომ ეს არის ახალი iPhone 16 Pro. Smartphone-ი რომელსაც ყველა მოუთმენლად ელოდება, მაგრამ რეალურად წელს ამ smartphone-ზე სალაპარაკო მხოლოდ აი ამ ახალ ერთსალ ღილაკზეა. ცოტა უცნაურია, ხო? ესე იგი, არ აქვს მნიშვნელობა Apple-ის მომხმარებელი ხარ თუ არა, მე მგონი ყველა მოუთმენლად ელოდება ხოლმე Apple-ის პრეზენტაციას და ყველა საინტერესებს თუ როგორი იქნება ახალი iPhone-ი და რა სიახლეები და ინოვაციები ექნება შიგნით. და წელს რაც არ უნდა იყოს, მე მგონი Apple-ის ფანებსაც კი ცოტათი არ იყოს და აწყენინა Apple-მა, იმის მიუხედავად რომ ყველამ ვიცოდით რომ ახალი iPhone-ი პრინციპში იგივე იქნებოდა, უბრალოდ წვრილმანი რაღაცები ექნებოდა განახლებული. ხოდა, დიზაინის ნაწილი რო ავიღოთ, ისევ იგივენაირად გამოიყურება ზუსტად smartphone-ი, ანუ ტიტანის корпуსში ემოთავსებული, წინა და უკანა მხარეს რა თქმა უნდა შუშა გვაქვს. მომწონს ის რომ დაბურულია ზოგადად უკანა პანელი და კანტებიც კი, ამიტომაც ანაბეჭდები არც უკან, არც გვერდზე. ფაქტობრივად არ ჩანს და არ ეტყობა, ეგ ძალიან დიდი პლუსია. თუმცა ზომაში ოდნავ არის გაზრდილი ტელეფონი სიმაღლეში, ცოტათი მაღალი და წინა მხარეს უნდა აკვირდებით და ინახავთ რომ ეკრანის გარშემო უფრო პატარა ჩარჩოები გვაქვს რეალურად და მაგის ხაზზე ეკრანის ზომა გაიზარდა და 6.3 ინჩი ანი გახდა ეხლა. ისევ ისეთივე პანელია ზოგადად 101-იანი განახლების სიხშირით, ლამაზი და სწრაფი პანელია. უბრალოდ სიახლე გვაქვს ის, რომ ეხლა მინიმალური განათება რო ავიღოთ, 1 ნიტამდე ჩამოყავს. რაც ჩემი აზრით საკმაოდ კაი და სასიამოვნო სიახლეა. სხვა ეკრანზე პრინციპში ვერაფერს ვერ ვიტყვი, ამიტომაც ვიტყვი ფერზე, რომ ეს ახალი ფერია ზოგადად, რომელსაც, ნუ, იდეაში რენდერებზე როცა აკეთებენ, რომ ახალი ფერი იქნება, საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა, მაგრამ ცოტათი სატურაცია დააკლდათ და ჩემი აზრით სტანდარტული ოქროსფერია, რაც აქამდე ქონდა. კანტები კი უფრო ლამაზია, ეს ვიდრე წინა ოქროსფერებს ქონდა, მაგრამ საერთო ჯამში რო ავიღოთ, ანუ უბრალოდ ოქროსფერია, რომელსაც თან სატურაცია აკლია. ამიტომაც ცოტა არ იყოს და მწყინს, რომ სტანდარტულ 16-ებში უფრო ლამაზი ფერებია და პროვერსიები ისევ ისეთივე მოსაწყენებია, როგორც აქამდე იყვნენ ფერების ნაწილში. ხო, სხვა მხრივ რაც ექშენ ღილაკი ისევ ადგილზეა, Type-C ისევ ადგილზეა, მაგრამ გვაქვს ახლა ახალი ღილაკი. აი აქ უბრალოდ ღილაკი არ არის და Apple-ს რო კითხო, არც ერთ ინტერვიუში ამას ღილაკად არ, ესე ვთქვათ, არ ახსენებს და უბრალოდ კამერა კონტროლს ეძახის. ამ კამერის კონტროლზე ცოტა მოგვიანებით და ვიდეოს ბოლოსკენ ვილაპარაკებ, სადაც თან კამერებსაც შევეხები. ამიტომაც ახლა უცებ გეტყვით წარმადობაზე, რომ წარმადობა რა თქმა უნდა უკეთესია აქვს ვიდრე წინა მოდელში ქონდა. 18 Pro-ზე მუშაობს ახლა და რა ვიცი, რა თქმა უნდა სწრაფია, რა თქმა უნდა ყველაფერს გაჩავს, რა თქმა უნდა ოპტიმიზირებულია და პრინციპში გაცხელებითაც მაინც ესე დიდათაც არ ცხელდება, რო თქვათ, საკმაოდ აქტიურ დატვირთვაზეც კი. iOS-ზე მუშაობს, iOS 18-ია რა თქმა უნდა, პიქსელებისგან განსხვავებით ზოგადად, რომელიც ბოლო ვერსიით არ გამოვიდა და მე მგონი ჯერ კიდე არ არის აპდეიტი მოსული, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ iOS 18 ზოგადად ბევრს მოსწონს და ბევრსაც არ მოსწონს. ბევრმა თქვა, რომ რაღაც უაზრო განახლება, ბევრს რაღაცეები არ მოსწონს. ჩემი აზრით ნორმალურია, პირველ რიგში აიკონების გადაადგილება შეგვიძლია ნებისმიერ ადგილას და ასევე აიკონების ფერების სულა შეგვიძლია, რაც, ნუ, მე არ მჭირდება, არ ვიყენებ სტანდარტული უფრო მომწონს და ყველას დიდი, ესე ვთქვათ, რედიზაინი მოხდა კონტროლ ცენტრში, სადაც პირველ რიგში გვაქვს სხვადასხვანაირი, ესე ვთქვათ, ფეიჯები, მოდი ესე ვიტყვი, და სკროლვა შეგვიძლია აქვე, რაც ბევრს არ მოსწონს და მაგის გაქრობა ძალიან მარტივად შეიძლება და ისევ სტანდარტული როგორც აქამდე იყო, ერთი ჩამოსკროლით, რომ მარტო ერთი ცალი ფეიჯი გვაქვს, ეგრო დარჩეს. მე ზუსტად ეგრე გავაკეთე ზოგადად ჩემს ტელეფონზე. და კიდე ხალხს არ მოსწონს ის, რომ აი აქ ზევით, სადაც არის, ესე ვთქვათ, სწრაფი ჩართვა Wi-Fi-ს, Bluetooth-ს და ასე შემდეგ, აქ ხალხი იძახის, რომ რატო არის AirPlay Mode და AirDrop-ი პირველებიო, როდესაც საერთოდ არ უჭირდება და Wi-Fi და Bluetooth-ი რატო არ არისო. არც რეალურად რო თქვათ, ტელეფონი როგორც მიჭიროს ხელში, რომ მარტივად რომ იწვდე Wi-Fi-ს, Bluetooth-ს და ასე შემდეგ, იდეალურად არის განლაგებული ჩემი აზრით. ამიტომაც AirPlay Mode-ს და AirDrop-ს რო ხშირად არიყენებ, ზევით მაგიტომ არის. ხო, ამიტომაც რა ვიცი, აქაც ვიტყვი, რომ ნორმალურია და ალბათ შეჩვევის ამბავია და ხალხი ამასაც შეჩვევა, რა თქმა უნდა. სხვა მხრივ მუშაობს, რა თქმა უნდა, სწრაფად და აქვე ბარემ AI-ზე ვახსენებ, ან Apple Intelligence-ზე. ზოგადად ეს smartphone-ი Apple-მა გამოუშვა ისე, რომ თქვა, 0-დან შემუშავებული smartphone-ია, მაქსიმალურად Apple Intelligence-ზე გათვლილიო და ასე შემდეგ, მაგრამ smartphone-ში არ გვაქვს AI. ანუ ეს ფუნქციები, რაზეც ილაპარაკა პრეზენტაციაზე, არ გვაქვს დაგვემატება ნელა-ნელა განახლებებზე, რა თქმა უნდა, და რაღაცეები საერთოდ დაგვემატება მომავალ წელს. წარმოიდგინეთ, ანუ რეალურად ახლა ყიდულობ სტანდარტულ iPhone-ს, რომელსაც არანაირი AI-ს ფუნქცია არ აქვს და 18.1-დან დაემატება ზოგადად განახლებული Siri, ანუ ისიც კი ძველი ვერსიისაა, ჩათვალეთ. ამიტომაც აქ ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ის შემიძლია ვთქვა მხოლოდ, რომ ისედაც
ჩემი აზრით ძალიან ბევრი ლაპარაკობს ამ AI-ზე, მაგრამ რაც ექნება ამას ჩაშენებული, უმეტესობა არც გამოიყენებს, უმეტესობა ვერც გამოიყენებს, იმიტომ რომ საქართველოში ან კორექტულად არ იმუშავებს, ან უბრალოდ არ იმუშავებს და რა ფუნქციებიც ექნება, ნუ შეიძლება ვინმეც გამოვადგეს, მაგრამ ძირითად ნაწილში აი ალბათ 90%-საც იმ AI-ს არავინ არ გამოიყენებს. აი ესე. ამიტომაც ხო დიდი ამბავი არ არის ჩემი აზრით, რომ AI ჯერჯერობით არ არის, მაგრამ სამწუხაროა და ისევ აქაც პიქსელისნაირი რაღაცაა, რომ იქაც მერე დაემატება რაღაცეები და აქაც, ნუ, მერე დაემატება. აი ესე. სხვა შემთხვევაში ელემენტზე ვიტყვი, რომ ელემენტი ახლა განახლებული გვაქვს და ეგ ძალიან მაგარი ბონუსია, იმიტომ რომ ზომაში გაიზარდა, უფრო დიდი ელემენტი ჩაგვისვეს და მუშაობის დროზეც რეალურად აისახა. 3582 მილიამსაათიანი ელემენტია, ძალიან უცნაური ციფრია, მაგრამ, ნუ, ეგრეა. სიმართლე გითხრათ, ვერ ვიპოვე ზუსტად რამდენი ვატით იმუხტება, ანუ ზოგი იძახის რომ 45 ვატით, ზოგი 35, 37, 30-ით. ჯერჯერობით რაც ნახე, 45 ვატით იმუხტება მხოლოდ ჩინურ რეგიონზე გათვლილი iPhone-ები და დანარჩენ შემთხვევაში 30 კიდე და 20 ვატით იმუხტება და ნუ იდეაში რაც წერია ოფიციალურად არის ის, რომ ნახევარ საათში იტენება 50%-ამდე. აი მეორე უკვე არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ვატია. არ არის, რა თქმა უნდა, არც 60, არც 70, არც 120, რა ცოტა სამწუხაროა, მაგრამ რეალურად ისედაც არავინ არ წუწუნია და მეგონი იმაზე, რომ iPhone-ი ნელა იტენება, ამიტომაც ხო რა. ერთ-ერთი სისწრაფე გვაქვს MagSafe-ში, რომელიც ახლა 25 ვატით იმუხტება. უბრალოდ ძველი MagSafe-ი თუ გაქვთ ეგ არა და ახალი უნდა იყიდოთ, რომ იმ ახალმა დათენოს 25 ვატით ეს ახალი iPhone-ი. როგორც ყოველთვის. მაგრამ მუშაობის დროზე გეტყვით, რომ აქტიურად ვიყენებდი ტელეფონს კამერაში პირველ რიგში, იმიტომ რომ აი კამერა კონტროლის ღილაკ სუვაწებოდი, სუ მაინტერესებდა რას აკეთებდა, როგორნა შეეჩიო და ასე შემდეგ, პლუს მაინტერესებდა რა სიახლეებია და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან აქტიური დატვირთვით, ერთი დღე გამიქაჩა და სადღაც 9 საათამდე screen time-იც კი მივიღე, რაც ჩემი აზრით ძალიან კაი შედეგია და Pro Max-ზე ბევრად უკეთესი შედეგი უნდა იყოს და რაც ნახე ხალხი წერს, რომ სადღაც 11 საათამდეც კი მუშაობს screen time-ის შემთხვევაში და აქ ძალიან მაგარი შედეგია, აქაც მეკმა ყოფილი დავრჩი, რომ ერთი ესეთი აქტიური დღე სრულად მეყო ეს smartphone-ი, ამიტომაც ამ შემთხვევაში ელემენტის განახლება კაია. ხო, კიდე რა დაგვრჩა? დაგვრჩა რა თქმა უნდა კამერა და აი ეს საყვარელი ღილაკი. ესე იგი, კამერები უკან სამი გვაქვს, რა თქმა უნდა, არის მთავარი 48 მეგაპიქსელიანი, არის ultra-wide-ი, ახალი, ასევე 48 მეგაპიქსელიანი და არის 12 მეგაპიქსელიანი ტელეფოტო ლინზა, რომელიც ხუთჯერად მიახლოების საშუალებას გვაძლევს და პერისკოპულია, რა თქმა უნდა. და ფოტოებზე რა ხდება? რეალურად ცოტათი სხვანაირად ამუშავებს ფოტოებს, მაგრამ რაც შევამჩნიე, რაც წინათაობაში ქონდა, დაახლოებით იგივენაირი ფოტოებია. უბრალოდ წინათაობაში თუ ქონდა ის, რომ რაღაცნაირად ცოტათი ბრტყელი ფოტოები ქონდა, აი ალბათ ძალიან ბევრს გსმენია და ძალიან ბევრს ქონია ეს შემთხვევა, რომ iPhone 15 Pro ვიყიდე ან 15 Pro Max ვიყიდე და ფოტოების ხარისხი არ უნწონს და გამასწორებინეც, რომ კითხულობს ხოლმე, ხო? აი ზუსტად ეგ მომენტია, რომ რაღაცნაირი ბრტყელი ფოტოები გამოგდის, იმიტომ რომ ჩრდილები ძალიან ამოყავს ფოტოზე და გამოგდის თითქმის ერთნაირი გამოსახულების მქონე ფოტო. აი ეგ პრობლემა ამაზე პრინციპში გვაქვს, მაგრამ უფრო ნაკლებად არის, ესე ვთქვათ, შენარჩუნებული და გამოსწორებულია პრინციპში. და მთლიანობაში, რა თქმა უნდა, ხარისხობრივად ძალიან კაია, დეტალიზაციაც კაი გვაქვს. სხვა შემთხვევაში სტაბილური ფოტოებია, იცი რომ iPhone-ით არის გადაღებული და ეხლა გადავიდეთ მოდი მთავარზე. Ну, მთავარი არის ის, რომ ვიდეოს ნაწილში ახლა 4K 120 FPS-ში შეგვიძლია ვიდეოს გადაღება, ძალიან მაგარი slow motion-ები გამოდის ამ შემთხვევაში და ხო, ღამე რო გადაიღო ვიდეო, ისევ ის ეგრეთ წოდებული პლიკები გვექნება და შუქები სადაც არის, ვიდეოში სხვანაირად გამოჩნდება. იმის მიუხედავად, რომ რაღაცნაირი სხვანაირი დაფარვა გაუკეთა Apple-მა აი აქ უკანა კამერებზე. ესე იგი, მივადექით კამერა კონტროლს ან კამერის ღილაკს, მე ღილაკს დავარქმევ, იმიტომ რომ ღილაკია და რეალურად აქაც ცოტათი გაიყო აზრები, იმიტომ რომ ზოგი იძახის რომ კაია, ზოგი იძახის რომ ცუდია, ზოგი იძახის საერთოდ რაში სჭირდება. ანუ რეალურად მოდი ავხსნათ ჯერ რა არის ეს ღილაკი. არის კამერის ღილაკი, რომ დააწვევი, გამოიძახებ კამერას, დააწვევი კიდევ ერთხელ, გადაიღებ ფოტოს. დააწვევი დიდხანს, გადაიღებს ვიდეოს. მაგრამ ამ შემთხვევაში Apple-ია თუ კიდე სხვა ფუნქციებიც არ დაუმატა და რეალურად რა ხდება? მოკლედ ნაზად დაჭერაზე, ოღონდთან ცოტათი მაგრა ჩაჭერაზე, ხო, ეგ ცალკე, ანუ ამის კონტროლი არის ცალკე ისტორია. რამდენიმე დღეა ვცდილობ, რომ ყოველ წამს გამოვიყენო და დავამუღამო აი კამერებს.
კიარა და ამ ფუნქციებს შორის გადასვლა და ამ ნახევარ დაჭერაზე, მაგრამ ვერ ვამუღამებს, იმახლა გითხრათ, ცოტათი შეჩევა სჭირდება და რაღაც მომენტებში კი გამომდის, მაგრამ ძირითად ნაწილში მაინც ცოტათი არაკორექტულია ჩემთვის ამის გამოყენება, მაგრამ მოკლედ, ნახევრად დაჭერაზე შეგვიძლია ვაკონტროლოთ სხვადასხვა ფუნქციები და ორჯერ რომ ესე ნახევრად ცოტა ნაზად დავაჭიროთ, მაგ შემთხვევაში შეგვიძლია გამოვიძახოთ სხვადასხვა ფუნქციები. მაგალითად, ვაკონტროლოთ მერე დიაფრაგმა, მაგალითად, ან ვაკონტროლოთ კამერები, ან ვაკონტროლოთ ზუმი და ასე შემდეგ. რეალურად აქედან მხოლოდ ერთი ფუნქცია არის, რაც მომეწონა და რასაც ფიქრობ, რომ ალბათ მხოლოდ მაგას გამოვიყენებდი მე, არის ტონალობის ფუნქცია. და რას გულისხმობ ამაში? წეღა რო გითხარით, რომ რაღაცნაირი ბრტყელი ფოტოები გამოდის თქო, იმიტომ რომ ჩტილები ძალიან მაგრად ამოყავს თქო, რეალურად ამ ტონალობის დაბლა დაწევის შემთხვევაში გამოგდის ბევრად მაგარი ფოტო. ხარისხობრივად რეალურად იგივეა, მაგრამ უკეთესი ფერები გვაქვს, ცოტა მეტად სატურირებულია თითქოს. ანუ თვალისთვის სასიამოვნოა, მოკლედ მოდი ესე ვიტყვი და როგორი ფოტოც უნდა იყოს, რეალურად ეგეთი ფოტო გამოდის. არც შემშნიათ თუ არა, მაგრამ ჩემი აზრით ბევრად უკეთესი გამოდის. ოდნავარ დასაწევი მხოლოდ ეს ტონალობა და მორჩა. Ну, ამ ტონალობის კიდე მერე გასწორება შეიძლება და შენგემოზე მორგება, რა თქმა უნდა, ცოტა უფრო სხვანაირი ხასიათი რომ ისე ფოტოებს, მაგრამ ერთადერთი რაშიც მომეწონა ბრილაკის გამოყენება, სწორედ ეგ არის. Ну, მეორე რამდენიმე ფუნქცია უპოვე ის, რომ მაგალითად ნებისმიერ მომენტში რაც არ უნდა აკეთებდე, შეგიძლია მიაჭირო ამ ბრილაკს და კამერა გამოიძახო. ეგ ძალიან მომეწონა და ასევე დაბლოკილი ეკრანიდანვე სანამ ჯიბიდან ამოიღებ, შეგიძლია ბრილაკს მიაჭირო და ეგრევე ჩართო კამერა. ამ შემთხვევაში საკმაოდ კაი რაღაცაა და მომეწონა. იმის მიუხედავად, რომ განლაგება, აი ესე გადაღებაზე ცოტათი არაკომფორტულია და ცოტა სხვანაირად სჭირდება ტელეფონს დაჭერა. აქ კიდე ცალკე ის არის, რომ რა თქმა უნდა გათვლილია უფრო მეტად აი ესე, ესე ვთქვათ, ჰორიზონტალურ გადაღებაზე, მაგრამ თუ ვერტიკალურად გინდა კონტენტის გადაღება, შეგიძლია კი ესე დააწვევი, ესე გადაიღებ ფოტოს, მაგრამ იმისთვის, რომ აი ეს ფუნქციები და რაღაცეები გამოიძახო, ცოტა ამ თითითაც გჭირდება ცოტათი შეჩვევა, რაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ანუ ისე ისე დასამუღამებელია ამის დაჭერა და ორჯერ დაჭერა და ნაზად დაჭერა და ასე შემდეგ. ანუ რო დაამუღამებ, რა თქმა უნდა გაგიმარტივდება, მაგრამ რთულია შეჩვევა, კიდე ერთხელ გამეორდები. ხოდა ამ შემთხვევაში აი ესე გიწევს ფოტოს გადაღება და ალბათ უმეტესობა მაინც არ გამოიყენებს აი ესე ფოტოს გადასაღებად ან ვიდეოს გადასაღებად. ამიტომაც ჩემი აზრით ძირითად ნაწილში ან მარტო კამერის გამოსაცხებლად გამოიყენებს ხალხი ან არ გამოიყენებს. ხო, და კიდე ერთი რამ, არ ვიცი ჯერ ვინმეს ქონია თუ არა ესეთ შეხება, მაგრამ მე რატომაც ცოტა აქტიურად მაქვს ესეთი რაღაც, რომ როდესაც ჩავრთავ კამერას მაგალითად და მე ჩვეულებრივი სტანდარტული განლაგებით დავიჭერ ხელს, რომ ესე გადავიღო ფოტოები, ვეხები ამ კამერის კონტროლის ღილაკს და ვცვლი სხვადასხვანაირ რეჟიმს, ან მაგალითად ზუმავ და ასე შემდეგ შემთხვევით. ანუ არ ვიცი, შეიძლება ჩემი ბრალია, შეიძლება სხვასაც აქვს ეგეთი რამე პრაქტიკაში, ესე რომ ვთქვა, მაგრამ ხო, ნუ ჩემ შემთხვევაში მოკლედ ესეთი ამბებია და საბოლოო ჯამში რა შემიძლია თქვა ახალ iPhone 16 Pro-ზე. ზოგადად ვიცოდი, რომ განახლების ნაწილში მაინც და მაინც დიდი განახლება არ იქნებოდა და მხოლოდ ეს ახალი ღილაკი ვექნებოდა, ასე ვთქვათ, სალაპარაკო. ახალ ღილაკზე იქნებოდა სალაპარაკო, მაგრამ რეალურად თუ გჭირდება, რა თქმა უნდა, ახალი iPhone-ი და 15 Pro არა, მაგრამ უფრო ძველ ვერსიებს იყენებ და გჭირდება ძალიან კაი კამერები და კაი ელემენტი და უკეთესი ელემენტი ვიდრე სხვადასხვა iPhone-ებში. მაშინ კი ნამდვილად ღირს ამ ახალი iPhone-ის ყიდვა, მაგრამ თუ 15 Pro გაქვს, მაშინ არ ღირს და მთლიანობაში ძლიერია, კაი ეკრანი გვაქვს, ძალიან კაი კამერები გვაქვს, AI-ის ფუნქციები რო დაგვემატება, ალბათ კაი იქნება, მაგას გავტესტოთ მერე და ვნახავთ. და ანუ იმდენად ძლიერი ტელეფონია, რომ ამ AI-ის ფუნქციებს ხო გაკაჩავს და სამაულოდ რაც დაემატება, იმეებსაც უპრობლემოდ გაკაჩავს. ანუ ამ შემთხვევაში ხო რა, სწრაფია და ძლიერია, კიდე რამდენიმე წელი იქნება მოკლედ ძლიერი. არ ვიცი, ბევრი რა ვილაპარაკო, შეიძლება ცოტა არეული ვიდეო იყო, იმიტომ რომ რაღაცეებს ვთქვი, რომ კაია, მაგრამ არაუშავს, მაგრამ რეალურად ეგრეა. ახალი iPhone 16 Pro. დაწერეთ თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად მოგეწონათ ეს განახლებები და რამდენად გამოიყენებთ აი ამ ახალ ღილაკს. ღილაკია და იმიტომ. მე დაგემშვიდობით და ჩვენ რა თქმა უნდა შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ახალდის.